Судидро საქართველოს წარსულში კექვისთვის სტატიას ასეთი სათაურით აქვეყნებს გამოცემა Financial Times-ი. სტატიაში ნათქვამია, რომ ყოფილი ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტის გასამართლება ვერ გადაჭრის იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც ახლა საქართველო დგას. მიხელ სააკაშვილის სისხლის სამართლებრივი დევნა გამოიყურება, როგორც პოლიტიკური ანგარიშწორება და არამიუკერძოებელი პროცესი. ბრალდებები ისეა წაყენებული, რომ ერთის მხრივ გაძლიეროს ქართული ოცნების ძალაუფლება, მეორის მხრივ კი ნაციონალური მოძრაობა დააშინოს, ნათქვამია სტატიაში. გამოცემა აღნიშნავს, რომ ამ პროცესის ეკონომიკური საგარეო პოლიტიკური და უსაფრთხოების სფეროს გამოწვევებიდან, რომელიც მართველი კოალიციის ყურადღება უნდა ჰქონდეს, გამახვილებული აქცენტი ბრალდებებზე გადააქვს. ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრი ლინას ლინკევიჩუსი ოპოზიციის წევრების დაკავების ტვიტერის გვერდზე ეხმაურება, ის მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას თავი შეიკავოს ამგვარი ქმედებების გადრადგან. მისი თქმით, შერჩევითი სამართალი და ევროინტეგრაცია შეუთავსებელია.